ეს არის მცდელობა იმისა, რომ სამღვდელოს დაწესებულებაში შეიქმნას ისეთი გარემო, სადაც ყველა ბავშვი, გოგოც და ბიჭიც, მისთვის მნიშვნელოვან განათლებას მიიღებს, რომელიც აგებული არის ეროვნულ ფასეულობაზე და კულტურულ მემკვიდრეობაზე. თუ კი იმ შემთხვევით მოხდა გამიჯვნა ბავშვების, ეს იმას ნიშნავს, რომ გარკვეული რაოდენობის ბავშვებს მივცეთ საშუალება მონაწილეობა მიიღოს ძალიან ხარისხიან სამღვდელო პროცესებში, ხოლო სხვა ბავშვებს რეალურად წავართვათ ეს შესაძლებლობა, რომ მათ ეზიარონ აი ამ ხარისხიან სამღვდელო აქტივობებს თუ პროგრამებს. ამიტომ ამ შემთხვევაში ინკლუზიურ პრინციპს, ანუ მიდგომას, რომ ყველა ბავშვისათვის ხარისხიანი სამღვდელო და საგანმანათლებლო პროგრამები და აქტივობები იყოს თანაბრად ხელმისაწვდომი გოგოებისათვისაც და ბიჭებისთვისაც, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენთვის, როგორც ამ დარგის მესვეურებისათვის, როგორც მოქალაქეებისათვის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გოგოებს და ბიჭებს ჰქონდეთ ერთიანი განცდა, ერთიანი ცოდნა და გაგება ეროვნული ღირებულებებისა და ფასეულობებისა.